ამ ვიდეოთი მივმართავ ჩემ ბიძაშვილ გიორგის, რომელიც რა თქმა უნდა ამ ვიდეოს მხოლოდ პირველ სამ წამს უყურებს და მე ეგრეთ წოდებულ watchlist-ში ჩააგდებს, ანუ გადადებს ყურებას. რატომ? იმიტომ რომ გიორგის უყვარს ყველაფრის გადადება. ყველას უყვარს ასეთი გიორგი, გიორგის უკვე ჩვევაში აქვს გადასული, რომ ყველაფერი გადადოს. მაგალითად, რას თავი მახსოვს არა, მაგრამ ბოლო ერთი 10 წელია დაახლოებით, ყოველ ორ შაბათს იწყებს დიეტას. გადაწყვიტა რომ დიეტა დაიწყოს და ყოველ ორ შაბათს იწყებს. არც ერთი ორ შაბათი არ ჩაუგდია. ყოველთვის ამბობს რომ ორ შაბათს დავიწყებ. თავიდან ეს იყო უბრალოდ ორ შაბათები, მერე ეს ორ შაბათები გახდა ორ შაბათიდან უეჭველი. თუმცა შეეძლო როცა გადაწყვიტა მაშინ დაეწყო და დღეს გაცილებით სიმპათიური გიორგი იქნებოდა. დღეს კი რაღაც დრო დაჭირდება რომ უბრალოდ სიმპათიურამდე მივიდეს და მე კიდევ დამატებითი დრო დაჭირდება იმისათვის რომ მივიდეს გაცილებით სიმპათიურ გიორგიმდე. ასევე შეყვარებულთან არის ნაჩხუბარი გიორგი. დიდი ხანი არ ელაპარაკებიან ერთმანეთს და ამასიათ გამიზიარა რომ ძალიან უნდა რომ დაურეკოს და უთხრას რომ მოენატრა. ძალიან უნდა რომ დაურეკოს. არ თვლის რომ ამით რაღაც თავისი თავმოყარეობა შეილახება, მაგრამ არ ურეკავს. უბრალოდ თავისი ამ მავნეჩვევის გამო გადადო, ამ ორ შაბათს ვერ, იმ ორ შაბათს უეჭველი დაურეკავს. ეს შეყვარებულიც ადრე არ იყო ასეთი, მაგრამ გიორგისთან ურთიერთობის შემდეგ უკვე თითქოს ისიც ესეთი გახდა და ისიც არ ურეკავს გიორგის და არიან ასე. დრო გადის და არ ელაპარაკებიან ერთმანეთს. ანუ გიორგი ნინოს გადადება გადასტო. მანქანა აქვს გაფუჭებული გიორგის. ნუ გაფუჭებული რა კი დადის, მაგრამ ხმაური აწუხებს რა, უკანა პაჩებნიკი ჭრიალებს საშინლად და სუხოის რეზინა გაძვრა. გასაგები რომ ამისთვის გიორგი უნდა მივიდეს ხელოსანთან. როდის მივიდეს გიორგი ხელოსანთან? გადადო, ამ ორ შაბათს ვერა, ამ ორ შაბათს არცალია დიეტას იწყებს, იმ ორ შაბათს შეყვარებულთან აქ დასარეკი და აი იმის მერე ორ შაბათი დადგება, იმ ორ შაბათს მივა ხელოსანთან. თუმცა შეეძლო როცა ხმაურმა თავიდან შეაწუხა მაშინ მისულიყო ხელოსანთან, დღეს კი უბრალოდ მუსიკას უწევს ხოლმე ხმამაღლა, რომ მანქანის ხმაურმა არ შეაწუხოს. სამსახურში ერთ-ერთ ორგანიზაციაში მუშაობს გიორგი შუარგოლის მენეჯერია. გიორგის აქვს ერთი იდეა, კარგი იდეა თანამშრომლების სამოტივაციო სქემის შეცვლის შესახებ და უნდა რომ ეს იდეა გაუზიაროს თავის უშუალო მენეჯერს. გაუზიარა, უთხრა, მენეჯერის დაინტერესდა და თხოვა გიორგის რომ პრეზენტაცია მომიმზადეო. გასაგებია, რომ როდის გააკეთებს პრეზენტაციას გიორგი კაცმა არ იცის, ამასობაში გიორგიმ სამი მენეჯერი გამოიცვალა. მეც გიორგი ვარ, რაღაც კამპანიის სახელს გავს ეს. მეც გიორგი ვარ, #მეც გიორგი ვარ. მოკლედ, ვინც გიორგიში ჩვენი თავი ამოვიცანით, ან რაღაც დონეზე ამოვიცანით, გასაგებია რომ ჩვენ ვიცით, რომ გადადებული საქმე ეშმაკისაა. ვიცით ბევრი მახვილგონივრული ანდაზა იმის შესახებ, თუ რა ცუდია საერთოდ გადადება. მე ასევე მოვისმენთ ხოლმე ვიღაცა ჭკვიანი სახით სამოტივაციო გამოსვლები როა ხოლმე, სადაც გვეტყვიან რომ არიქა, აბა შენიცი, დაიწყე და ჩვენც ავენთებით და ვიწყებთ. როდის ვიწყებთ? ორ შაბათს. რომელ ორ შაბათს? ამ ორ შაბათს ვერა და იმ ორ შაბათს დავიწყებ უეჭველი. ანუ გიორგი გადადო, დიეტა, შეყვარებულთან ურთიერთობა, სამსახურში მენეჯერთან დალაპარაკება, ანუ გადადო ცხოვრება. დიდი ხანია უნდოდა თავისი ბიძისთვის ეთქვა კონკრეტული მადლობა და ეთქვა თუ რა მნიშვნელოვანი იყო მისთვის თავისი ბიძის ბიძგი და ამაგი მოკლედ გიორგის ცხოვრებაში და გასაგებია რომ გადადო, გადადო ამ ორ შაბათს ვერა და იმ ორ შაბათს და სამწუხაროდ ისე მოხდა რომ თავისი ბიძის სიცოცხლეში ვერ მოასწრო გიორგი ამის თქმა მისთვის. მე რა თქმა უნდა ძალიან ინანა და კი გიორგი თეორიულად კი იცის რომ ჯობია ვინანოთ ის რაც გავაკეთეთ, ვიდრე ვინანოთ ის რაც არ გაგვიკეთებია, მაგრამ ერთია რაღაცის თეორიული ცოდნა, მაგრამ ქცევაში გადატანა გაცილებით მნიშვნელოვანი დამეთანხმებით. და ქცევაში გადატანა შესაძლებელია. იმიტომ რომ ეს გადადების სიყვარული თუ ეს გადადებები ხო არ არის რაღაცა თანდაყოლილი დაავადება, რომელიც არ იკურნება, არა. ეს არის ჩვევა და ჩვევის შეცვლა ჩვევითვე შეგვიძლია. მეც მაგალითად ეხა ნაცვლად იმისა, რომ აი გიორგისთან რომ
ვაპირებ ამ თემაზე ლაპარაკს და იმის თქმას, რომ გიორგი შეიცვალე ეს თვისება შენთვის არის უარესი და რომ გადავდებ ხოლმე ამას ამ ორშაბათს ან იმ ორშაბათს, ნაცვლად ამ გადადებისა ამ ვიდეოს ჩავუგდებ ეგრევე გიორგის, არ გადავდებ და საერთოდაც დავაშეარებ ამ ვიდეოს და დავაწერ სათაურს ჰეშტეგ მეც გიორგი ვარ. არასოდეს გადადო ხვალისათვის ის, რისი გაკეთებაც შეგიძლია ზეგ. ეს არის თითქოს ჩვენი გიორგის ნაირების ცხოვრების წესი. თუმცა ზეგ თავის მხრივ არის დღე, როცა ვაპირებთ იმის გაკეთებას, რაც უნდა გაგვეკეთებინა გუშინ წინ უკვე. რაც გადადების ღირსია, რო დავფიქრდეთ მეორე მხრივ, ის საერთოდ არ გაკეთების ღირსიცაა. აი როცა ვამბობთ, რომ აი მოვა დრო და ამას და ამას გავაკეთებ, მოვა დრო და ამას დავიწყებ. სინამდვილეში ეს მოვა დრო, რომ ვიცით ხოლმე ასე თქვა, მოვა დრო გაცილებით გაუგებარი კონცეფცია, იმიტომ რომ ეს მოვა დრო არ ვიცით რას ნიშნავს. დრო ძირითადად არ მოდის, დრო ძირითადად მიდის. აი ვამბობთ, რომ რაღაცა რისკ ფაქტორების გათვალისწინებით მოდი გადავდებ და სინამდვილეში გადადება უფრო სარისკო გამოგვდის ხოლმე, რადგან გადადებით ადვილ საქმეს ვაქცევთ რთულად და რთულ საქმეს გადადებით ვაქცევთ შეუძლებლად. მთაზე თუ არ თასასვლელი, ლოდინით ამ მთას ვერ დავაპატარავთ. მოკლედ, ეს ჩვევა იცვლება ეგრევე და არა გადადებით, ამ ან იმ ორშაბათს გადადებით. ამიტომ ამ ვიდეოს დავაშეარებ უკვე და არა სათაურით ჰეშტეგ მეც გიორგი ვარ, არამედ სათაურით ჰეშტეგ მეც გიორგი ვიყავი. ერთი სიტყვით, როცა ვიცით ხოლმე რაღაცა კონკრეტული კალენდარული დროის მინიჭება თითქოს, აი როცა ვამბობთ, რომ რაც გვეხმარება გადადების გამართლებაში რა, როცა ვამბობთ, რომ აი ახალი წლების მერე დავიწყებ რაღაცას, აღდგომის მერე დავიწყებ, ეხლა ახალი მიზეზი დაგვემატა, პანდემიამ ჩაიაროს და მერე დავიწყებ და ასე შემდეგ. შესაბამისად ეს ცუდია და ისეთ შეკითხვებზე პასუხი როგორიც არის: როდის დაურეკო საყვარელ ადამიანს და როდის უთხრა რომ მომენატრა, როდის მივხედო მანქანას, როდის დავიწყო ჩემი საქმე არსებული სამსახურის პარალელურად თუნდაც საქმე, რომლის იდეაც ყველა მეგობარი მეუბნება რომ კარგი იდეაა და ჯერ არ დამიწყია, როდის დაველაპარაკო სამსახურში ჩემს უშუალო მენეჯერს და დავიწყო პრეზენტაციის კეთება. ასეთ შეკითხვებზე პასუხი თუ ამ ყველაფრის გაკეთება არ გვინდა, მაშინ პასუხი ამ შეკითხვებზე უნდა იყოს როცა მოგვინდება. და თუ ამ ყველაფრის გაკეთება გვინდა, მაშინ პასუხი ამ შეკითხვებზე უნდა იყოს არა ხვა, არა ორშაბათს, ან ამ ან იმ ორშაბათს, არა ახალი წლის მერე, არამედ პასუხი ამ შეკითხვებზე უნდა იყოს უკვე. ანუ იმდენად ჩქარა უნდა გავაკეთოთ, რომ თითქოს დროს გაუსროთ და უკვე გაკეთებული გქონდეს. ეს ჩვევა იცვლება ეგრევე და არა გადადებით. მოკლედ, ვინც ამ მოჯადოებული წრიდან გამოსვლას მოახერხებთ დღეს, მნიშვნელოვანი ამბავია დამეთანხმებით და გილოცავთ, მოსალოცი ამბავია, რადგან დღეს არის ჩვენი დარჩენილი ცხოვრების პირველი დღე. გილოცავთ. ხოლო გიორგის ნაირებს, ვინც გადადებაზე თავის დანებებას გადადებენ, მათაც მოგილოცავთ ოღონდ ორშაბათს. რომელ ორშაბათს? ამ ორშაბათს ვერა და იმ ორშაბათს მოგილოცავთ.